Rakestebe de risi განხორციელება დაგეგმილი მიმდინარე წელს Karelis მუნიციპალიტეტში მერი Zaza Guliashvili აცხადებს რომ ამ მიმართულებით გეგმა ბევრია და მოსახლეობა მალე ნახავს შედეგს. Guliashvili იმასაც დაასწრებს რომ მიიღეს საკმაოდ დიდი დაფინანსება რეგიონალური ფონდიდან და საჭირო ბევრ პროექტს განახორციელებენ. Taurobis dakhmarebit bevri sasiketo proyektebi mifinansdeba marto Karelis munitsipalitetshi akhali 11 sababsho bagis mshenebloba mimdinareobs. Zogi upe datsqebulia musha proyektsia, zogi proyektis momzadeba mimdinareobs da gazapulze upe daitsqeba. Aseve getqvit ro gaizarda dafinansebebi rogorts skolamdeli aqdis mosstavleobistvis da mati kvebisa da khelpasebis mateba mokhta. Aseve სხვადასხვა აიპებში დასაქმებული ხალხისთვის. Აქვე გეტყვით, რომ კეთილმოწყობის სამსახურს ჩვენ შევიძინეთ წლის განმავლობაში ორი ახალი ამცეკალათა, სადაც ასევე წელს ვიძენთ ჩარშანობრივნებით შევიძინეთ, წელს კიდევ რა თქმა უნდა აკავშენებს კონტეინერებს და დამატებით კიდევ ტექნიკას, რომელიც მთავრობის ფინანსთა სამინისტროს დახმარებით, მთავრობის დახმარებით გადმოგვეცემა ერთი ერთეული საჩუქრა და ორი ერთეულს Karelis მუნიციპალიტეტის შევიძენ საფრთხარი საფრთხები. Ასევე ვაპირებთ სპეცტექნიკის შეძენას GCD-ის სახის ტექნიკას, რომელსაც ტრანსპორტს, რომელიც მაღალხარიან სოფლებში ასევე სამხრეთ მოსულასთან დაკავშირებით ჩვენ განვიადვილებს მოსახლეობის უსაფრთხოებას და გზების გაწმენდას და მოვლაპატრონობის მიმართულებას. Ასევე გეტყვით, რომ ინფრასტრუქტურაში ჩვენ გვაქვს წელს არნახული მასშტაბით რეკორდულ ახსერო და ჩემი ამ მუშაობის პერიოდში დაფინანსება რეკონდების კუთხით არ მივიღია ამ რაოდენობით. Ეს არის 7.727.000 ლარი. ჩვენ წინ დიდი გამოწვევები გვევლის, ეს წელიწადიც წარმატებით გვინდა რომ მივიყვანოთ მოსახლეობას, მივაწოდოთ ეს ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც არის ფაქტიურად გავლილი გვაქვს ყველა პროცედურები საკონსულტაციო საბჭოზე. იცით ჩვენ რომ ინფრასტრუქტურის დაფინანსება ხდება მოწონებული საკონსულტაციო საბჭოზე, საკრებულოზე უნდა იყოს მოწონებული, ეს არის მოსახლეობიდან მოწოდებული საკითხები, რომლებიც ჩვენ დავაყენეთ და ყველა საკითხმა ეს მოწონება დაიმსახურა როგორც საკრებულოზე, ასევე საკონსულტაციო საბჭოზე და დაფინანსებაც მიღებული გვაქვს, ტენდერებიც უკვე გამოცხადებული გვაქვს, იარვის ბოლოს თებების დასაწყისში უკვე ყველა ტენდერი დაგვითავდება და მერე უკვე დანარჩენი პროცედურები იქნება ჩასატარებული, ასევე ჩვენ დღევანდელ წელსაც ესე რომ ვთქვათ მომზადებული ხდებით. Და აქვე მინდა თქვა, რომ იგეგმება, როგორც ჩვენ უკვე შეძენილი გვაქვს ანგარის კულტურის სახლის პროექტი, სადაც ვფიქრობთ უკვე გარდამავალად გამოაცხადებთ წლის განმავლობაში ამ პროექტს და ასევე ველოდებით Karelis ცენტრალური სკვერის პროექტს, აქ დაზუსტებები მიდის რაღაც დეტალისა და ასევე ცენტრალური Karelis ცენტრალური სტადიონის პროექტს ველოდებით, სადაც ვფიქრობთ, რომ წლის განმავლობაში ეს წელს ვერ მოხდება და ვერ დაფინანსდება თავიდან ბოლომდე, მაგრამ გარდამავალ პროექტებად ჩაჯდება და ვფიქრობ, რომ მომდენო წლისთვის ეს მასშტაბური პროექტები შეგვიმატება. ასევე მინდა გითხრათ, რომ რეც მეურნეობაში იგეგმება სპორტული კომპლექსის მშენებლობა, სადაც უკვე ტენდერი გამოცხადებული გვაქვს და აი ესეც იანვრის ბოლოს ვიმთავრდება, 11-თვიანი პროექტი იქნება. Da, ca să fie copil, ძალიან კარგი შედეგებზე გავა წლის განმავლობაში.